მოგესალმებით და გილოცავთ ყველას სასახლის 80 წლის იუბილეს. ეს არის ადგილი უნიკალური, რომელიც ყველა დროს უდიდეს ქართულ საქმეს აკეთებდა მომავალი თაობებისთვის. ასე იყო, ასე გრძელდება და ჯერ არ რომ მუდამ ასე იქნება. სწორედ ამიტომ დღეს მინდა გავიხსენო ყველა ის დიდი მოღვაწე, ვინც ემსახურებოდა მომავალი თაობის აღზრდას და ვუთხრა მათ, რომ მათი დიდი საქმე დღესაც გრძელდება. მოგესალმებით. ჭადრაკი სასახლის სავიზიტო ბარათია. შემთხვევითი არ არის, რომ ჩვენი სკოლის ისტორია მსოფლიო ჭადრაკის ისტორიის კუთვნილება. ნიშანდობლივია თუნდაც ერთი ფაქტი. 1963-69 წლების განმავლობაში მსოფლიოს ჩემპიონი, როგორც ქალთა, ასევე ვაჟთა შორის, ჩვენი სასახლის საჭადრაკო სკოლის აღზრდილი იყო. სასახლემ 80 წლის განმავლობაში აღზარდა უამრავი ადამიანი. მათ შორის გამოჩენილ ოსტათა და დიდოსტათა მთელი პლეიადა. რა თქმა უნდა, ეს იუბილე ყველას ეკუთვნის, მაგრამ მე მინდა გავიხსენო ყველაზე უხუცესი, რომელიც ძალიან ცნობილი პიროვნება, ბატონი მელორ სტუდუა, მსოფლიო ჟურნალისტიკის მეტრი, ის თავის პირველი თაობის საჭადრაკო სექციის წევრია, ტიგნა პეტროსიანთან და გულბატონ ორძესთან ერთად სწავლობდა ჭადრაკს და ანდრია კვირიაშვილი. ეს მე ახლა სადგრძელოსავით გამოდის, მაგრამ რადგან იუბილეა, მინდა აი ამ პიროვნებების თამადობით ეს სახელოვანი იუბილე მიულოცო ყველა იმას, ვინც ჩვენ სკოლაში გაიზარდა და ვინც დღეს არის ჩვენი საჭადრაკო სკოლის სახსაზდელი. მე სასახლელი ვარ. ყველას გილოცავთ 80 წლის იუბილეს.